საშუალო ხასე უფრო მაღალია და ზოგიერთ შემთხვევაში მითუმეტეს მინდა უბრალოდ დავამატო რომ ამ და ეს როგორც მოგახსენეთ თემი ძალიან ცირია ნარკოლოგთ მუშაობდნენ ამბობენ რომ შედარებით უკეთეს მდგომარეობა ხოში როგორ იქნება ანაზღაურება იქნება ის ჩვენ მიმართულება იქნება დამატებითი განყოფილებების გახსნა. ჩვენ უახლოეს ერთი თვის განმავლობაში თბილისში გავხსნით სამი განყოფილება პრინციპში მსადა გვაქვს. უახლოესი პერიოდის განმავლობაში ჩვენ მიმართულება იქნება გახსნა განყოფილებებისა რეგიონებში, რეგიონულ ცენტრებში პირველ რიგში. ჩვენ ვმუშაობთ ამ საკითხზე და ჩვენ აუცილებლად მიმართავთ სამინისტროს, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ასე ეკონომიკური სამინისტროს და ეს არის თემის საჭიროებიდან გამომდინარე, ქალთომ ახათმა მახსენა, რომ სათემო ორგანიზაციებთან ჩვენ გვაქვს არქეოლოგიური კომუნიკაციები და ვიცით ის სუხილები, რაც მათ გააჩნია. ჩვენ მიმართავთ ორივე სამინისტროს იმ იდეით, რომ თანაგადახდის თანხა, პაციენტების თანაგადახდის თანხა, რომელიც დღეს შეადგენს 110 ლარს, იყოს შემცირებული მაქსიმალურად. ჩვენი ცენტრის შესაძლებლობის პარლებში. ეს რეალობაა და ეს შეიძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა პროგრამა იმართება და პროგრამის რესურსები მიმართულია ერთი კონკრეტული მართვის ბერკეტის ქვეშ. ჩვენი ქვეკონტრაქტორი ურანტი, რომელიც 4 განყოფილებით ახორციელებდა მომსახურებას, მეტადონ ჩანსრულებდა განყოფილებას გულისხმობ, თუმცა მათ აქვთ კიდე სტაციონარი, რომელიც მონაწილეობს სახელმწიფო პროგრამაში სტაციონარულ დეტოქსისა. აი ამ 4-ვე განყოფილების თანამშრომლებს ჩვენ უახლოეს დღეებში წარუდგენთ შესაბამის წინადადებას იმ კუთხით, რომ მათ გააგრძელონ ჩვენთან თანამშრომლობა, მოემსახურონ იგივე ბენეფიციარებს, ვისაც ემსახურებოდნენ. გასაგებია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პაციენტის და ექიმის ურთიერთობა ამ კუთხით. ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ როგორც პაციენტებს, ასევე ექიმებს. არც ერთი პაციენტი, ხაზგასმით მინდა აღნიშნო, არც ერთი პაციენტი არ დარჩება სერვისების გარეშე და ურანტის ჩანაცვლებითი თერაპიის არც ერთი თანამშრომელი არ დარჩება კონკრეტული შეთავაზების გარეშე. ჩვენ ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ სწორედ ის, რომ მუნიციპალიტეტების ჩართულობა, მათ პასუხისმგებლობა იმ ადამიანებზე, რომლებიც მათ რეგიონებში და მათ რაიონებში, მათ ქალაქებში, მათ უბნებში ცხოვრობენ, უნდა გაიზარდოს. გვაქვს სურვილი იმისი, რომ ცოტა ახალ ეტაპზე გადავიდეს თვითონ მომსახურების ხარისხი. უპირველეს ყოვლისა მომსახურების სპექტრი. და ეს იყოს მართლაც სერვის ცენტრები და არა მეჩეთე განყოფილებები, სადაც ადამიანი მივა და მხოლოდ მეტადონს ბუპრენოფინს მიიღებს და ამით მთავრდება მისი მომსახურება. დღესდღეობით ერთადერთი პილოტური ცენტრი, რომელშიც ეს ინტეგრირებული მულტიპროფილური მომსახურება ხორციელდება, გახლავთ ფსიქიკურ ჯანმრთელობის და ნარკომანიის ცენტრის გლობალურ ფონდს დაფინანსებით მიმდინარე პროგრამა.